ვლადიმირ პუტინი პირდაპირ კრემლში დაამცირეს. რუსეთის ერთ-ერთი უძველესი მოკავშირის ლიდერმა უპრეცედენტო შთამბეჭდავ შეხვედრაზე დიქტატორს პირდაპირ თვალებში შეხედა და სასტიკად დასცინა რუსეთის დემოკრატიის სრულ არარსებობას. მაგრამ შეურაცხყოფა მხოლოდ დასაწყისი იყო. გაბრაზებული იმით, რომ ვლადიმერ პუტინმა სომხეთის სასტიკის შეჭრის დროს სრულიად მიატოვა მხოლოდ იმისთვის, რომ საკუთარი დამარცხებული საომარი მანქანა გადაერჩინა, სომხეთი ახლა საჯაროდ წყვეტს ალიანსს და პირდაპირ ევროკავშირისა და შეერთებული შტატებისკენ მიემართება. კრემლისეული ნატოს ვერსია ოფიციალურად დაიშალა და ვლადიმერ პუტინს საკუთარი თავის გარდა არავინ ჰყავს დასადანაშაულებელი. აი მეტი დეტალი. გუშინ ვლადიმერ პუტინმა სომხეთის პრემიერ-მინისტრი მოსკოვში მიიწვია, რათა ურთიერთობები გაეუმჯობესებინა მას შემდეგ, რაც რუსეთმა სომხეთი გააცრუა. მაგრამ ყველაფერი ისე არ წავიდა, როგორც ვლადიმერ პუტინს ჰქონდა ნავარაუდები. სომხეთის პრემიერ-მინისტრმა პუტინი პირდაპირ სახეში დასცინა. მან მას დასცინა იმის გამო, რომ სოციალურ ქსელებს რუსეთში კრძალავენ და დემოკრატია ქრება. უბრალოდ თავად მოусმინეთ. რაც შეეხება ჩვენს შიდა პოლიტიკურ პროცესებს. იცით, სომხეთი დემოკრატიული ქვეყანაა და პრაქტიკულად ყოველთვის გვაქვს პოლიტიკური პროცესები. და ეს უკვე ჩვენთვის ნორმალური რამაა. ჩვეულებრივი რამ. და სინამდვილეში წელიწადში ორჯერ არჩევნები გვაქვს. მუნიციპალური არჩევნები. ისენიც ძალიან პოლიტიზებულია, რადგან ჩვენი პოლიტიკური რეფორმების შედეგად ხალხი აძლევს ხმას ან პოლიტიკურ პარტიებს, ან მათ წინააღმდეგ. ხალხი აძლევს ხმას ან პოლიტიკურ პარტიებს, ან მათ წინააღმდეგ. გულისხმობ, ჩვენ გვყავს ბევრი ჩვენი მოქალაქე. არა ძალიან ბევრი, მაგრამ არიან მოქალაქეები, რომლებიც ფიქრობენ, რომ სომხეთში ძალიან ბევრი დემოკრატია. მაგრამ ეს ჩვენთვის პრინციპის საკითხია. ბევრი დემოკრატია არსებობს, მაგრამ ეს ჩვენთვის ფუნდამენტური კითხვაა. ჩვენი სოციალური ქსელები, მაგალითად, სრულად თავისუფალია. სრულიად არანაირი შეზღუდვა არ არსებობს. და ბევრი მოქალაქე ფიქრობს, რომ ეს მეტისმეტია. ისინი ფიქრობენ, რომ ეხლა ამ საუბრის ეს ნაწილი იმიტომ წამოიჭრა, რომ პუტინი სდებდა ბრალს სომხეთს არადემოკრატიულობაში. ეხლა პუტინი კომიკოსი არ არის, ასე რომ ფიქრობ, ამ ბრალდებას სერიოზულად ამბობს. მოდით ვნახოთ, რას გულისხმობს ის. ხედავთ, გასულ წელს სომხეთმა დააპატიმრა პრორუსი მილიარდერი. პუტინი ამტკიცებს, რომ ის მხოლოდ რუსეთის მხარდაჭერისთვის დააპატიმრეს. მაშინ, როცა სინამდვილეში საქმე ბევრად უფრო რთულადაა. ხედავთ, სომხეთის მთავრობის თქმით, რუსეთი ამ მილიარდერს იყენებდა იმისთვის, რომ გადატრიალება მოეწყოს სომხეთის მთავრობის წინააღმდეგ, მათი პრემიერ-მინისტრის წინააღმდეგ, რომელიც პუტინის წინ ზის. სწორედ ამიტომ დააპატიმრეს ეს ადამიანი. რა თქმა უნდა, პუტინი ამას კამერაზე არ აღიარებს, მაგრამ საკმაოდ სასაცილო იყო, როცა ის სხვას უკითხავდა ლექციას დემოკრატიაზე, მაშინ როცა თვითონ უკვე 26 წელია ხელისუფლებაშია. ასე რომ, მგონი პუტინს მართლა აღარავინ დარჩა, ვისაც დააბრალებს, როცა ამ შეურაცხყოფაში თვითონვე გაეხო. მაგრამ იცით, ეს პუტინისთვის ამ შეხვედრიდან ყველაზე დიდი პრობლემა არც კი იყო. პუტინის ერთ-ერთი ნამდვილი საყვარელი პროექტი იყო ნატოს ანალოგის შექმნა საბჭოთა კავშირის ქვეყნებში. ანუ, ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში, ასე ვთქვა. და სომხეთი ამ ორგანიზაციის ნაწილი იყო. ამას ეწოდებოდა კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია, ანუ CSTO. მაგრამ ეხლა ჩანს, რომ სომხეთი აცნობიერებს, რომ რუსეთი არ არის უსაფრთხოების პარტნიორი, რომელზეც შეიძლება დაეხტნო. მოისმინეთ, რას ამბობს სომხეთის პრეზიდენტი ამ ორგანიზაციაზე. პუტინის თანდასწრებით სხვათა შორის. მოусმინეთ. როცა ჩვენ აღვიარეთ ყარაბაღი როგორც ნაწილი. იმ დროს ჩვენ ყარაბაღი აზერბაიჯანის ნაწილად ვაღიარეთ. მაგრამ ეს მხოლოდ მას შემდეგ გავაკეთეთ, რაც რუსეთის ფედერაციის უმაღლესი ხელმძღვანელობა ამაზე საჯაროდ ორჯერ ისაუბრა. და გახსოვთ, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია. ჩვენ არასოდეს დაგვიმალავს ჩვენი პრობლემები კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციასთანაც. ჩვენ გქონდა რთული სიტუაცია 2022 წელს და ჩემი აზრით კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციის მექანიზმები უნდა ამოქმედებულიყო, მაგრამ ასე არ მოხდა. და ეს, რა თქმა უნდა, იმ მდგომარეობამდე მივიდა, რაც დღეს გვაქვს ჩვენს ურთიერთობებში კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციის. ჩვენ ამჟამად არ მონაწილეობთ კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციის მუშაობაში. CSTO. იმ მარტივი მიზეზის გამო. ჩვენ ჯერ კიდევ ვერ ვუხსნით ჩვენს ხალხს, ჩვენს მოქალაქეებს
რატომ არ მოახდინა რეაგირება და არ მოახდინა რეაგირება კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციის ფარგლებში არსებული ვალდებულებების მიუხედავად. CSTO. Согласно договору об организации о коллективной безопасности. ეხლა, სანამ უფრო მეტ კონტექსტს მოგცემთ იმის შესახებ თუ როგორ უღალატა პუტინმა სომხეთს, უბრალოდ სწრაფად შეგახსენებთ და აჭიროთ მოწონებისა და გამოწერის ღილაკებს ქვემოთ. ეს ნამდვილად ძალიან გვეხმარება. მოდით თავიდან დავიწყოთ. კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია არის რუსეთის პასუხი ნატოზე. დაპირება ძალიან მსგავსია. ერთზე თავდასხმა ნიშნავს ყველას წინააღმდეგ თავდასხმას, ასე რომ თითქმის ნატოს მსგავსია. მაგრამ შეხედეთ ამ ორგანიზაციის წევრებს. ზედა ნაწილში რუსეთია, შემდეგ გვაქვს სომხეთი, ბელარუსი, ყაზახეთი, ყირგიზეთი და ტაჯიკეთი. ეხლა არ ცდილობ არავის შეურაცხყოფას ამ ქვეყნებიდან, მაგრამ არ ჩანს რომ ეს სია ნატოს სიას უტოლდება. მაგრამ მიუხედავად ამისა, კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია 2003 წელს შეიქმნა, თუმცა რეალურად აქტიური 2022 წლამდე არ ყოფილა. პირველი განთავსება ყაზახეთში 2022 წლის იანვარში მოხდა. ქვეყანაში მასობრივი პროტესტები დაიწყო საწვავის ფასების გამო და ეს პროტესტები ძალადობრივში გადაიზარდა. სწორედ მაშინ გააქტიურდა კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია. რუსული ჯარები განთავსდა და მშვიდობა სწრაფად აღდგა. ეს მართლაც იმუშავა, მაგრამ მხოლოდ დაახლოებით 7 თვის განმავლობაში. ხედავთ, 2022 წლის სექტემბერში კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია კვლავ გააქტიურდა, ამჯერად სომხეთის ინიციატივით. აზერბაიჯანმა შეუტია ამ ტერიტორიას, რომელიც ბოლო 30 წლის განმავლობაში ძალიან სადავო იყო. ეს იყო ნაგორნო-ყარაბაღის ტერიტორია. ეხლა, ამ საკითხის სირთულეში არ ჩაუღმავდებით. მაგრამ ის, რაც ამ ვიდეოსთვის უნდა გვაინტერესებდეს, არის ის, რომ სომხეთი ამ ორგანიზაციის CSTO-ს წევრია. და ეს ნიშნავს, რომ თუ აზერბაიჯანი თავს ესხმის ტერიტორიას, რომელსაც სომხეთი თავისად მიიჩნევს, რუსეთმა და CSTO-მ უნდა გადადგან ნაბიჯები და დაეხმარონ სომხეთს. საბოლოო ჯამში ეს იყო CSTO-ს მთავარი დაპირება. დაახლოებით ისე, როგორც ნატოს აქვს მეხუთე მუხლი. მაგრამ სამწუხაროდ თუ გახსოვთ, 2022 წლის თებერვალში პუტინმა დაიწყო ეს სამდღიანი სპეციალური სამხედრო ოპერაცია. და სექტემბრისთვის ეს 3 დღე ისევ გრძელდებოდა. ასე რომ, რუსეთს ნამდვილად არ ჰქონდა შესაძლებლობა ჩარეულიყო და დაეცვა სომხეთი. ასე რომ, როდესაც კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია გააქტიურდა, რუსეთმა ფაქტობრივად უარი თქვა. და სომხეთისთვის ეს იყო დიდი ხალათი. ეხლა, რა თქმა უნდა, რუსეთს სხვა მიზეზებიც ჰქონდა, რომ აზერბაიჯანის წინააღმდეგ არ წასულიყო. ხედავთ, აზერბაიჯანს მხარს უჭერდა თურქეთი, ძალიან ძლიერი სამხედრო ძალა. და ამას გარდა, რუსეთს აზერბაიჯანში ბევრი ბიზნეს ინტერესი აქვს. ასე რომ, პუტინს უბრალოდ ჩარევა არ სურდა, მაგრამ მისთვის სამწუხაროდ ეს პირდაპირ ნიშნავდა მისი პროექტის, ანუ კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციის სიკვდილს. მაგრამ დაფიქრდით, რას გააკეთებდით თქვენ, თუ ვინმე ყველაფერს დაგპირდებოდათ, მაგრამ ყველაზე საჭირო დროს გვერდში არ დაგიდგებოდათ. ხო და სომხეთმა ზუსტად ის გააკეთა, რასაც თქვენ მოელოდით. მათ ფაქტობრივად დატოვეს კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია. მათ გააცნობიერეს, რომ რუსეთი სანდო მოკავშირე არ იყო. ამიტომ დაიწყეს დასავლეთთან დაახლოებაზე ფოკუსირება. ძირითადად ევროკავშირთან და შეერთებულ შტატებთან დაახლოება. ეხლა, რა თქმა უნდა, პუტინი ამით კმაყოფილი არ იყო, მაგრამ მას საჯაროდ არ შეუძლია უთხრას რომელიმე ქვეყანას, რომ ევროკავშირში გაწევრიანება არ შეუძლია. ეს არ არის სამხედრო ორგანიზაცია, როგორიცაა ნატო. ეს ეკონომიკური ორგანიზაცია. ამიტომ მან მოიფიქრა უნიკალური საბაბი, თუ რატო არის არასწორი ის, რასაც სომხეთი აკეთებს. მოусმინეთ. და ხედავთ, რომ სომხეთში მიმდინარეობს დისკუსია ევროკავშირთან ურთიერთობების განვითარების შესახებ. ჩვენ ამას სრულიად ნორმალურად უყურებთ. ჩვენ გვესმის, რომ ყველა ქვეყანა ცდილობს მაქსიმალურად გამოიყენოს თავისი უპირატესობები. სინამდვილეში ნებამომეცი წინასწარ გითხრათ. მაგრამ ეს უნდა იყოს. წინასწარ უნდა განისაზღვროს, რომ ერთდროულად ევროკავშირთან და ევროსექტთან საბაჟო კავშირში ყოფნა შეუძლებელია. ეს განსაზღვრებით შეუძლებელია. და ეს უბრალოდ ეკონომიკურია, რადგან ზოგიერთი რამ წლების თანამშრომლობასა და ერთობლივ მუშაობას მოითხოვს. განსხვავება გარკვეული საქონლის ჯგუფების შეფასებაში, იტალიის სანიტარული ზედამხედველობა და ასე შემდეგ. რუსეთსა და ევროპის კავშირს ძალიან განსხვავებული სანიტარული მოთხოვნები და სტანდარტები აქვთ. სხვა უამრავი საკითხი, რომლებიც ამას შეუძლებელს ხდის. ის ძირითადად ამბობს, რომ შეგიძლია შევერთდე ევროკავშირს, მაგრამ თუ ასე მოიქცევი, ვეღარ გააგრძელებ ვაჭრობას რუსეთთან.
ეხლა საქმე მხოლოდ ევროკავშირს არ ეხება. სომხეთის სხვა ქვეყნებთანაც ახლოვდება. შეერთებული შტატები ძალიან აქტიურად ჩაერთო არა მხოლოდ სომხეთში, არამედ მთლიანად კავკასიაში. სინამდვილეში გასულ წელს შეერთებულმა შტატებმა შუამავლობა გაუწია სამშვიდობო შეთანხმებას სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. ეს არის ის, რაც რუსეთმა ბოლოს 3 ათწლეულის განმავლობაში ვერ შეძლო, ან არისურვა მიეღწია. შეიძლება რუსეთს სარგებელი აქვს გატინული კონფლიქტიდან, მაგრამ შეერთებულმა შტატებმა ეს ერთ შეხვედრაში მოახერხა. შეხედეთ. შეერთებული შტატების პრეზიდენტი, აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტი და სომხეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი ახლა ხელს მოაწერენ ერთობლივ დეკლარაციას საერთაშორისო მშვიდობისა და კეთილდღეობის სამიტის ტრამპის მარშრუტის შედეგებზე. ისინი ხელს მოაწერენ 3 ეგზემპლარს ინგლისურ ენაზე. შეერთებული შტატების პრეზიდენტი ხელს აწევს როგორც მოწმე აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტისა და სომხეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის მიერ მშვიდობის, სტაბილურობისა და კეთილდღეობისკენ მათი გზის დადასტურებას. გთხოვთ ყველა სტუმარი დარჩეს თავის ადგილას დოკუმენტების ხელმოწერის დროს. ეხლა რუსეთი ამაზე ძალიან გაბრაზდა და ეს მხოლოდ ინტერნეტში შემთხვევითი ადამიანები ან პოლიტიკაზე მოსაუბრე შემთხვევითი ხალხი არ იყო, ვინც გაბრაზდა. ჩვენ შორის იყვნენ ყოფილი რუსი თავდაცვის მაღალჩინოსნებიც, რომლებიც საჯაროდ გამოთქვამდნენ უკმაყოფილებას. მაგალითად, შემდეგ ვიდეოში შოიგუა, რომელიც ადრე რუსეთის თავდაცვის მინისტრი იყო, მაგრამ ახლაც ძალიან ახლოსაა პუტინთან, ის პოლიტიკურ წრეშია. ის რუსეთის უშიშროების საბჭოში მსახურობს, რომელიც ყველაზე მაღალი ორგანოა რუსეთში, პოლიტიკური ორგანო, რომელიც ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს განაგებს. და ის იმდენად უკმაყოფილო იყო ამ სამშვიდობო შეთანხმებით, რომ შეერთებულ შტატებს ამისთვის დამსახურებას არ აძლევდა. მან თქვა, რომ ეს უბრალოდ დასავლეთის ჩარევაა რუსეთის საქმეებში და მცდელობა რუსეთი კავკასიიდან გააწევონ. მოусმინეთ. ჩემთვის ასე ჩანს, რომ სწორედ რუსეთმა შეუწყო ხელი აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ურთიერთობების დარეგულირებას. რუსეთი გადამწყვეტი ფაქტორია მთელი სამხრეთ კავკასიის სტაბილურობაში. თუ ურთიერთობების განვითარების ისტორიას გადავხედავთ, პრაქტიკულად არ ყოფილა კონფლიქტები აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის რუსეთის პატრონაჟის პირობებში. და ყველა კონფლიქტი, რომელიც წარმოიშვა, სწრაფად მოგვარდა რუსეთის დახმარებით. სამწუხაროდ ზოგიერთი დასავლური ქვეყნის მცდელობები ჩაერიონ სომხეთ-აზერბაიჯანის ურთიერთობების მოგვარებაში, რაც არის მცდელობა რუსეთის სამხრეთ კავკასიიდან გამოძევებისა, არანაირ სარგებელს არ მოაქვს. სარგებელი კი სრულიად საპირისპიროა. ისინი ამატებენ ნერვიულობას, სირთულეს და გაურკვევლობას. პუტინისთვის კი ეს არაფერი ახალი. მას უკვე ეჩვევა მოკავშირეების დაკარგვას მას შემდეგ, რაც დაიწყო თავისი სამღიანი სპეციალური სამხედრო ოპერაცია. მან დაკარგა სირია, დაკარგა ვენესუელა, შეიძლება დაკარგოს ირანიც და ეხლა ჩანს, რომ ყოფილი საბჭოთა ქვეყნებსაც კარგავს.